TBC Capitali Ruset Ukrainis conflictis fonze საქართველოში რუსებისა და ბელარუსების შემოდინების ზრდას ელოდება, როგორც საინვესტიციო ბანკის მიმოხილვაში წერია, მიგრაციის ეფექტიდან საქართველომ წლიურად შეიძლება 200 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღოს. Საუბარია ისეთი ტიპის შემოსავლებზე, როგორიცაა ბინისქირა, გართობასა და დასვენებაში, შოპინგში დახარჯული თანხები და ასე შემდეგ. Სადღეისოდ ვფიქრობთ, რომ ლარის გამყარების ალბათობა გაუფასურებასთან შედარებით მეტია, თქვამია TBC Capitalis ყოველკვირეულ განახლებაში. ვატო ასათაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში თემებზე სასაუბროდ. ვატო, მოგესალმები, მადლობა თქვენი დროისთვის. Ვატო, ბოლო პერიოდში ცხადია, რომ ამ თემაზე საკმაოდ დიდი მსჯელობა მიდის, მათ შორის ტურიზმის სექტორის წარმომადგენლების მხრიდანაც. Მოდით პასუხისგებლობები რომ გავმიჯნოთ, ანუ ერთი ნაწილი თქვენ კერძო სექტორი, მეორე ნაწილი სახელმწიფო, კერძო სექტორი დავიწყოთ. Რა პასუხისგებლობა აქვს კერძო სექტორს, რა პასუხისგებლობას გძნობთ თქვენ, როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში ბიზნესი? Მდგომარეობა ძალიან რთულია. რთულია იმდენად, რამდენადაც ჩვენ ახლა გვიწევს საუბარი კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, ჩვენ კოლეგებთან, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან, ფიზიკურ პირებთან, იდმეწარმეებთან და ვსაუბრობთ იმაზე, რომ არსებულ ვითარებაში რუსეთ-უკრაინის ომის დროს, როდესაც რუსეთი ბომბავს უკრაინას, დახოცილია ათასობით ადამიანი, დევნილები არიან და დახოცილები არიან ბავშვები. Ამ ფონზე რაიმე სარგებელს აგრესორის მხრიდან გულისხმობ რუსეთს და მათ შორის ბელორუსთან, მათ მოკავშირესთან, რაიმე სარგებლის მიღება უბრალოდ ამორალურია. ეს სამრცხვინეა, მაგრამ ჩვენ ამის მტკიცება გვიწევს და ვინაიდან სახელმწიფოს მხრიდან არანაირი კონკრეტული თმედითი ნაბიჯები არ გადადგმულა, სამართლებრივი საფუძველი რო აღარ არსებობს, გვიწევს ფაქტიურად მორალზე საუბარი, რაც აბსოლუტური სიგიჟეა. წარმოიდგენთ, ანუ ჩვენ ახლა დღესდღეობით იმის ნაცვლად, რომ მაგალითად სახელმწიფო გაერთიანებული იყოს დასავლეთის სანქციებში, ანუ საქართველო გაერთიანებული იყოს დასავლეთის სანქციებში, ჩვენ ქონდეს მაგალითად გართულებული საზღვისკვეთის რეჟიმი რუსეთის და ბელორუსის მოქალაქეებისთვის, იმის ნაცვლად, რომ მაგალითად აი ახლა დღეს ტურიზმის ადმინისტრაცია დადიოდეს მაგალითად უკრაინის საზღვართან, აგროვებდეს მონაცემებს დევნილებთან დაკავშირებით და მერე აი ამ დევნილების განთავსება ხდებოდეს ქვეყანაში, საქართველოში, ხდებოდეს მათთვის მაგალითად, როგორც ვნახეთ, ხო, ახლა კოვიდის შემთხვევაში ჰქონდა კოვიდ სასტუმროები, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებდა, ანალოგიური სისტემით ხდებოდეს მაგალითად ამ დევნილების განთავსება საქართველოში. ამის ნაცვლად დღეს რასაც ხედავთ, არის ხელგაშლილი პოლიტიკა რუსეთის ეგრეთ წოდებულ ტურისტებთან, და უმეტესწილი ეს იმ ტურისტები არ არიან, ბელორუსის მხრიდანაც შემოდინებები საკმაოდ დიდია, და ძირითადად ეს არის ეს ეგრეთ წოდებული რბილი ძალა, რომელიც საქართველოში შემოდის და საქართველოს აი ვატო, მნიშვნელოვანია თუ არა, რომ მაგალითად აქამდეც, ხო, ტურისტები შემოდიან რუსეთიდან და ბელარუსიდან, უბრალოდ აქ ვითარებაზეა ცხადია საუბარი, დღეს რა ვითარებაა და დღეს ამ ვითარებაში როგორ უნდა ვიმოქმედოთ მორალური პრინციპების და სამართლებრივისაც ნაწილობრივ ამ პრინციპებიდან გამომდინარე, მაგრამ მნიშვნელოვანი ხო არის იქნება, რომ მიზნობრიობა, ან კონტროლი გამკაცდეს ერთი სასაზღვრო და მიზნობრიობაც ასე ვთქვათ გამოიკვეთოს და გაემიჯნოს ვიზიტებისა, რომლებიც აქ შემოდიან. ზოგი მაგალითად მოდის და მუდმივ საცხოვრებელს ახლებს და რჩება ასე ვთქვათ ქვეყანაში. ჩვენ უნდა ქონდეს ხედვა, ჩვენ უნდა ქონდეს მიზანმიმართული პოლიტიკა და რა თქმა უნდა ის, ვინც არის, ვინც იდევნება პუტინის რეჟიმის მხრიდან, ვინც დევნილია მაგალითად თავისუფალი სიტყვის გამო, დევნილია თავისი აზრის გამოხატვის გამო, რა თქმა უნდა მათ ხელი არ უნდა შეუშალოთ ქვეყანაში შემოსვლაში. უფრო მეტიც, მაგალითად იგივე ის მედია საშუალებები, რომელიც დაიხურა, ისინი პირიქით მათ უნდა მიეცეთ საშუალება, რომ საქართველოს შეძლონ მაგალითად მაუწყებლობა და შეძლონ თავისი მოსაზრებების და ალტერნატიული აზრის გავრცელება. თუმცა მაშინ, როდესაც აბსოლუტურად უკონტროლოდ შემოდის ნაკადები ვითომ და ტურიზმის კოლგის ქვეშ, პარალელურად ხედავთ კიდეც, რომ ეს არის უამრავი ახალგაზრდა, რომელიც ძირითადად კიბერსფეროში მოღვაწეობს და საქართველოს და სომხეთს მათ შორისაც. სომხეთში კიდევ უფრო უარეს მდგომარეობა, საქართველოს და სომხეთს იყენებენ როგორც ეგრეთ წოდებულ კიბერ პლაცდარმს, საიდანაც აი სწორედ ეს პუტინისტური პოლიტიკის გავრცელება ხდება. ანუ სწორედ ამაზეა საუბარი, რომ დღეს
სამწუხაროდ იმ მაშინ როდესაც სახელმწიფო არაფერს არაკეთებს ჩვენ გვიწევს ავუხსნათ ჩვენ კოლეგებს მოსახლეობას და სამწუხაროა მაგრამ ფაქტიურად რამოდენიმე კერძო სექტორის ძალისხმევა რამდენად იყოფა მხოლოდ კერძო სექტორის ძალისხმევა იყოფა თუ არა იმიტომ რომ ვიღაცა არ გააკეთებს ვიღაც გააკეთებს დღეს სწორედ კერძო სექტორის და ფიზიკური პირების პასუხისმგებლობა რომ ეს თულ ვითარებაში სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ. ჩვენი პასუხისმგებლობა თუნდაც COVID-ის პერიოდში რთული ეკონომიკური მდგომარეობა და ის ათასობით დაღუპული ადამიანი, როდესაც ჩვენ ვერ შევძელით და ანტივაქსერი პრემიერ-მინისტრი ვერ შევცვალეთ ჩვენი ძალისხმევით, ვერ შევძელით და ვერ გქონდა საკმარისი ძალისხმევა იმისთვის, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა გაეტარებინათ და დღეს, როდესაც ქვეყანა ფაქტიურად თავზე გვაქვს დამხობილი, არანაირი მორალური პასუხისმგებლობა არ გვაქვს და პასუხისმგებლობას ვერ ვიღებთ იმაზე, რომ თუნდაც საკუთარი ქვეყნის ინტერესები დავიცვათ. Და მე ვსაუბრობ ფიზიკურად მაგალითად საომარ მოქმედებაში ჩართვაზე, თუმცა მივესალმები ყველას, ვინც საკუთარი ჯანმრთელობის ფასად მოხალისეებად არიან წასულები. ქართველები იარაღით იბრძვიან საქართველოს დასაცავად უკრაინაში, მაგრამ ვინც ქვეყანაშია, ვინც აქ ვარ, ჩვენ მაინც უნდა მიუდგეთ პასუხისმგებლობით იმითი, რომ ის მცირედი შემოსავალი, მაგალითად, რაც შეიძლება რუსეთის და უკრაინის ბაზრიდან მივიღოთ, ამაზე თქვათ უარი და ჩვენი პასუხი გავცეთ, ადეკვატური პასუხი გავცეთ. ამ ყოლად უპასუხისმგებლო სამარცხვინო კამპანიას, რასაც საქართველოს მთავრობა ატარებს ქვეყანაში. ხო, სხვათაშორის ეროვნული ბანკის მონათემებითაც 282%-ით გაიზარდა ვიზიტორების რაოდენობა თვიურჩილში წინა წელთან შედარებით. Ну, წინა წელს ხადია დაბალი იყო პანდემია თებერვალი, მაგრამ მაინც საკმაოდ დიდი ზრდა არის და ალბათ გავლენა ჰქონდა, ალბათ კი არა, გავლენა ჰქონდა ომს, რომელიც ახლა უკრაინაში მიმდინარეობს. კი, ბექა, მაგას დაგეთახმები. თუმცა ხა სულთა ციფრებზე რო ვისაუბრო, ჩვენ ხა აქვე ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ ეს ნაკადები რაც შემოდის, ეს არ არის მხარჯულუნარიანი ნაკადები და აქ რაღაც დიდ შემოსავლებზე საუბარი არ არის, ეს არის მინიმალური. სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ ეხლა როდესაც ჩვენ შეგვიძლია მაგალითად თუნდაც ეკონომიკის ბუსტინგი გავაკეთოთ იმ ხრივ, რომ ჩავერთოთ ჰუმანიტარულ პროგრამებში და ჰუმანიტარული პროგრამები საერთაშორისო მხარდაჭერაც მივიღოთ. მოვახდინოთ მაგალითად შემოსავლის აკუმული და სწორი მიზანმიმართული პოლიტიკით. სწორედ შეგვიძლია აი ამ მიმართულებით დაუბალანსოთ ის დეფიციტი, რაც შეიძლება მაგალითად აი ამ რეგიონში არსებულმა თულმა ვითარებამ და კონკრეტულად უკრაინაში არსებულმა ომმა საქართველოს ეკონომიკას მიაყენოს. თუმცა ისევ და ისევ ხაზი მინდა გავუსვა, რომ ეს ჭარბი ნაკადები, რაც პირველი რამოდენიმე კვირის განმავლობაში საქართველოში აღინიშნებოდა რუსეთიდან და ბელორუსიდან, ეს ნაკადი რა თქმა უნდა იკლებს ჩვენ კონკრეტულ ციფრებს. მარტის შუა რიცხვებში ნახავთ, როდესაც აპრილის სტატისტიკას დავითვლით. თუმცა ხა ისევ და ისევ ვიძახი, რომ გრძელვადიან პერიოდში გულისხმობ 2-3 თვიან პერსპექტივში ეს ნაკადი მოიკლებს და მათი დანახარჯებიც რა თქმა უნდა ვერ იქნება ადეკვატური იმისა, რაც იყო ტურიზმიდან შემოსავლები. სწორედ ამიტომ უნდა გავმიჯნოთ ჩვენ მათი ეს ნაკადები ტურიზმისგან და პასუხისმგებლით მოვეხო. მადლობა, ვატო ასათაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.